ტექნოლოგიები ნახტომი მომავლისკენ და 10 წელი Apple-ის პირველი smartphone-ის გამოსვლიდან. Კომპანიამ საიუბილეო თარიღი iPhone 10-ის პრეზენტაციით აღნიშნა, აპარატს უკვე უწოდეს მომავლის ტექნოლოგია. Ტელეფონის შეძენას მომხმარებელი 3 ნოემბრიდან შეძლებს Apple-ის საიუბილეო ქმნილება საქართველოში წელიან მანამდე კი ბაზარზე iPhone 8 და 8 Plus-ი გამოჩნდება. Machine rotsa მთელი მსოფლიო iPhone 8-ისა და 8 Plus-ის გამოსვლას ელოდა კომპანია Apple-მა smartphone-ის ფანებს სიურპრიზი მოუმზადა. This is iPhone 10. Ზუსტად 10 წლის წინ ამ დღეს სტივ ჯობსმა საზოგადოებას Apple-ის პირველი smartphone iPhone 1 გააცნო. 10 წლის შემდეგ კი კალიფორნიაში, თეატრში, რომელიც უკვე სტივ ჯობსის სახელს ატარებს, მოულოდნელად საიუბილეო iPhone 10 გამოჩნდა. Smartphones უკვე უწოდეს მომავლის ტექნოლოგია, მისი მთავარი ღირსება უსაზღრო ეკრანია. ეს არის Apple-ის პირველი მოდელი OLED დისპლეით. ეკრანი ავტომატურად არეგულირებს ფერებს განათების ტემპერატურის მიხედვით. ეკრანი მაღალი გარჩევადობითა და ფერთა ფართო გამით გამოირჩევა. iPhone 10 არ აქვს ეგრეთ წოდებული home ღილაკი. მთავარ მენიუში ეკრანზე თითის ზევით ასმით შედიხართ, თითის მარჯვნივ გადასმით აპლიკაციების განყოფილებაში მოხვდებით და ასე შემდეგ. თქვენი ახალი iPhone-ის სახეზე ამოგიცნობთ, სწორედ სახის სკანირებით შეძლებთ smartphone-ის გახსნას. სისტემა მაშინაც მუშაობს, თუ სათვალეს მოირგებთ, ვარცხნილობა შეიცვლით ან გარეგნობაში სხვა ცვლილებას შეიტანთ. საიუბილეო iPhone-ი უკვე შეაფასეს ქართველმა მომხმარებლებმა და მას ახლა საქართველოში ელიან. ეს არის მომავლის ხედვა და ჩემი აზრით ამ ნაბიჯით მათ გაუსწრეს თუნდაც კონკურენტებს. Გამდინარე იქიდან რომ iPhone 10 არის გრანდიოზული, ესეთი რაღაცა ტექ smartphone-ის ისტორიაში არ არსებობს, ანუ პირველ რიგში მთლიანად ეკრანი არის, ანუ არ აქვს არც home ღილაკი, არც გვერდით აკანტები, არის მთლიანად ეკრანი, ასევე მას აღარ აქვს თითის ანაბეჭდის ფუნქცია, მაგრამ აქვს Face ID და აქვს თქვენი სახე არის თქვენი პაროლი, შეგიძლიათ სახის მეშვეობით მოხსნათ კოდი თქვენს iPhone-ს და ეს დაახლოებით 3-ჯერ უფრო დაცული არის, როგორც ამერიკელმა ექსპერტებმა ივარაუდეს. ახალ მოდელს პორტრეტის გადაღების ფუნქციაც დაემატა. Ამას ორივე კამერით მოახერხებთ. Ამასთან iPhone 10-ის ახალი კამერა საშუალებას იძლევა სოციალურ ქსელში კომენტარის დაწერისას ან მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნისას საკუთარი ემოცია ახალი ეგრეთ წოდებული ემოჯი გამოსახულებით გააცოცხლოთ. iPhone Radar Pro Plus-ი, როგორც მსოფლიოს ასევე საქართველოს ბაზარზე 21 სექტემბრიდან გამოჩნდება. საიუბილეო iPhone 10-ის გაყიდვას კი Apple 3 ნოემბრიდან დაიწყებს. Radar Pro Plus-ი საქართველოში ეღირება 5555 ლარი ჩვენს მაღაზიათა ქსელში, რაც შეეხება iPhone 10 ჩვენს მაღაზიათა ქსელში ეღირება 9999 ლარი. iPhone 8-ის ფასი იქნება საქართველოში დაახლოებით 1 თვის შემდეგ, რაც მივიღებთ, ალბათ ასე არის მოსალოდნელი, დაახლოებით 1700 ლარის ფარგლებში, ხოლო რაც შეეხება iPhone 10 2500 ლარის ფარგლებში. საიუბილეო iPhone-ის კიდევ ერთი მახასიათებელი უსადენო დამტენია. ბატარეის მოქმედების ხანგრძლივობა კი ძველ მოდელებთან შედარებით 2 საათით გაიზარდა.